ერთის ახალი ამბებით ეთერში საინფორმაციო გამოშვება კურსორი. დღეიდან პირველ კლასელთა რეგისტრაცია დაიწყო, იგი სამ ეტაპად განხორციელდება. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილებით რეგისტრაციას გაივლიან მხოლოდ ის მოსწავლეები, რომელთა ასაკი კანონით განსაზღვრულ მოთხოვნებს შეესაბამება. Თელქვეყნის მასშტაბით 2015-16 სასწავლო წლისათვის პირველ კლასელთა რეგისტრაცია ერთდროულად დაიწყო. განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით სასკოლო ასაკი 6 წლით განისაზღვრა. Իմ բաշխովսկի რომელთაც 6 წელი 15 სექტემბერს ან მომდევნო დღეებში უსრულდება სახლში დარჩენა მოუწევთ. რადგან წელს 2015-16 სასწავლო წელი დაიწყება 14 სექტემბერს, რეგისტრაცია შეუძლიათ გაიარონ მხოლოდ იმ მოსწავლეებმა, რომელთაც 2015 წლის 14 სექტემბრის ჩათვლით უსრულდებათ 6 წელი. Პირველ კლასელთა რეგისტრაცია სამ ეტაპადაა დაყოფილი. Პირველ ეტაპზე სკოლებში ის მოსწავლეები დარეგისტრირდებიან, რომლის და-ძმაც აღნიშნულ სკოლაში სწავლობს, რომლის ოჯახიდანაც ერთდროულად 2 ან მეტი ბავშვი შედის პირველ კლასში, ან კიდევ რომლის მშობელიც სკოლის თანამშრომელია. Მოსავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტები სკოლებში წარსადგენად მშობლებს ვადა 5 მაისიდან 13 მაისის ჩათვლით განესაზღვრათ. Პირველი ეტაპი ჩატარდება თავად სკოლაში, მეორე ეტაპი განხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე ონლაინ რეჟიმში, ხოლო თუ პირველი და მეორე ეტაპის შემდეგ მშობლებმა დროულად არ წარადგინეს პირველ კლასში მოსწავლეთა ჩასარიცხად სკოლაში აუცილებელი დოკუმენტები, დარჩენილ ვაკანტურ ადგილზე ბოლოს გამოცხადდება მესამე ეტაპი. Როგორც ირკვევა, პირველ და მეორე ეტაპზე მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტების განსაზღვრულ ვადებში წარუდგენლობის შემთხვევაში რეგისტრაცია ავტომატურად უქმდება. Ციგნის საერთაშორისო თხე ფოთში პატარა მკითხველებმა აღნიშნეს საბავშვო ბიბლიოთეკაში პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ამ დღეს აზეიმო ღონისძიებით გამოეხმაურნენ. 23 აპრილი ციგნის საერთაშორისო თხეა. პატარა მკითხველებს დღეს საბავშვო ბიბლიოთეკა მოასპინძლა. ღონისძიებაში პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეები ჩაერთნენ. სხვადასხვა ასაკის მკითხველები დღეს იმაზე საუბრობდნენ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ციგნი მათი განვითარებისთვის. Ციგნი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ვარ ბიბლიოთეკის ხშირი წევრი და ყველაზე დიდ დროს ვუსვამ წიგნის კითხვას. ძალიან მიყვარს წიგნთან მეგობრობა. წიგნებთან მეგობრობა და ძალიან ბევრი წიგნი წამიკითხია. მის წიგნებიდან ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ვიგებ და მჭირდება ცხოვრებისთვის ეს ყველას. წიგნის საერთაშორისო დღესამდე მეცხრე ღონისძიება ბიბლიოთეკის კურიოს დაემთხვა. მსგავსი გასვლითი ღონისძიებები პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის უკვე ტრადიციად იქცა. 23 აპრილი წიგნის საერთაშორისო დღე იუნესკომ გამოაცხადა. ჭეშმარიტი განათლება მოაქვს გამჭვირვალე, ზნეი ხასიათს და განათლებულობა წიგნით მოიფარგლება, შემოფარგლება და მოსწავლეებს ძალიან აინტერესებს შესაძლოა ეს მრავალფეროვნება, აი რაც ამ შენობაში სუფევს და ყოველთვის სურთ მათ აი ახლა ამ სადაც ვდგავთ ჩვენ აი ამ ოთახში მუშაობა. ღონისძიების დასკვნით ნაწილში იმასაც ისაუბრეს, თუ როგორ ჩაანაცვლა თანამედროვე ტექნოლოგიებმა წიგნი. ამის მიუხედავად მონაწილეები წიგნის აუცილებლობას მსჯელობდნენ. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. ნოდარ ჯავახიშვილი ძალიან პრინციპული ადამიანი და კარგი პროფესიონალია. ასე გამოეხმაურა ბიძინა ივანიშვილი ნოდარ ჯავახიშვილის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრად დანიშნვას. ჟურნალისტის კითხვაზე ნიშნავს, თუ არა რომ ახალი მინისტრის დანიშნვის გადაწყვეტილებით ხელისუფლება ივანიშვილის მხრიდან გავლენას ინარჩუნებს, ყოფილი პრემიერი პასუხობს, რომ ნოდარ ჯავახიშვილს ხელისუფლებისა და ივანიშვილის გარეშეც საინტერესო ისტორია აქვს. შეგახსენებთ, რომ დავით ჩავლიაშვილი მა გადადგომის შესახებ განცხადება 21 აპრილს დაწერა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრად პრემიერმა ნოდარ ჯავახიშვილი დანიშნა. ნოდარ ჯავახიშვილს აქვს ძალიან საინტერესო საკუთარი ისტორია. ყოველგვარი ახალი ხელისუფლებისა და ყოველგვარი ივანიშვილის გარეშე. ნოდარ ჯავახიშვილი გახდათ ეროვნული ბანკის მმართველი და იმ პერიოდის ხელისუფლებას თუ გაანალიზებთ, შეიძლება ყველაზე პრინციპულ პიროვნებათა წარმოგიჩინდეს. ნოდარ ჯავახიშვილი არის კარგი პროფესიონალი, ძალიან პრინციპული და თუ დაინიშნა მე პირადად მივესალმე. მე დარწმუნებული ვარ. ნოდარ ჯავახიშვილი მე არ შემიფასებია პირადად. ეხლა რაც არის მედიაში, რაც არსებობს კითხვები, ჩვენ ვთილობთ თქვა ჩვენი პროექტის ფარგლებშიც, როგორც გავაკეთეთ ჩვენ განცხადება 20-30-ის ფარგლებშიც გარკვეული კვლევები ჩავატაროთ. თუ სადმე არის მინიშნება, რომ იყო ან კორუფცია, ან ნეპოტიზმი, ჩვენი მხრივ ცალკე კიდევ გავაკეთებთ გამოკვლევებს. სხვა დანარჩენი თქვენ უფრო კარგად იცით, მე არაფერი დამატებითი არ მაქვს.
სტუდენტები თვითმმართველობებისთვის არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ერთობლივი პროექტის მეორე ტურის შედეგები ბიძინა ივანიშვილმა მაია მიმინოშვილთან ერთად შეაჯამა. კონკურსანტებმა კონცეპტუალური დოკუმენტი მუნიციპალიტეტის განვითარების ხედვა წარადგინეს. აღნიშნული დოკუმენტის მომზადებისას გუნდები ადგილებზე კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში არსებულ ვითარებას გაეცნენ. შეხვდნენ მოსახლეობასა და ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლებს. კონკურსში სხვადასხვა სასწავლებლების სტუდენტები დაკომპლექტებული 100-ზე მეტი ჯგუფი მონაწილეობდა. მეორე ტურში 53 გადავიდა, მათგან საბოლოოდ კი 10 გამარჯვებული გუნდი დარჩება, რომლებიც სასწავლებლად საზღვარ გარეთ გაემგზავრებიან. დამატებით რაც შევიტანეთ დღეს თუ გააკეთებენ ძალიან კარგ პროექტებს და მუნიციპალიტეტს არ ექნება შესაძლებელი დაფინანსება, შეიძლება ნაწილობრივ განვიხილოთ მოქალაქის მხრიდანაც დაფინანსება მუნიციპალიტური პროექტი, მუნიციპალიტეტის პროექტებს. ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის და ჩვენთვისაც მართალი გითხრათ, საინფორმაციო შეხვედრა გახდათ, იმიტომ რომ მეორე ტური იყო გარდა იმისა, რომ რთული, ასევე ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მათ უწევდათ უკვე კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში ჩასვლა მივლინებით, იქ მუშაობა მოსახლეობასთან, გამგეობასთან, მუნიციპალიტეტის და თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, მათ უნდა შეეგროვებინათ დეტალური ინფორმაცია კონკრეტულ მუნიციპალიტეტთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში მოემზადებინათ ანალიტიკური დოკუმენტი ამ კონკრეტული მუნიციპალიტეტის საჭიროებების შესახებ, პრობლემების პრიორიტეტიზაცია უნდა მოეხდინათ და შემდეგ ამ პრობლემების გადაჭრის გზები უნდა მიეთითებინათ. ასევე მათ მოუწიათ მეორე ეტაპზე ამ კონკრეტული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის ანალიზი, რამდენად არის პრობლემები გათვალისწინებული არსებულ ბიუჯეტში. ამჟამად მიმდინარეობს, დასრულდა უფრო სწორედ, მეორე ტური და სტუდენტური ჯგუფები ემზადებიან ფინალისტვის. მათ მოიარეს ქვეყანაში არსებული თითქმის ყველა მუნიციპალიტეტი, ყველა გუნდს შეხვდა თითო-თითო რაიონი. ჩაატარეს კვლევა ადგილზე, ეგრეთ წოდებული საველე კვლევა, ჩაატარეს შეხვედრები და მათი, ასე ვთქვათ, ნამუშევრები აიტვირთა უკვე ორგანიზაციის საიტზე. ამ ეტაპისთვის დასრულებულია პირველადი შემოწმება და ნამუშევრებმა უნდა გაიარონ მეორე შემოწმება. ამის შემდეგ გამოვლინდება ის თუ ვინ რა, რომელმა გუნდმა რა ქულა მიიღო, რომელიც ეს აღნიშნული ქულები მათ გამოადგებათ უკვე ფინალში. ამ ეტაპზე არ ხდება არც ერთი გუნდის, ასე ვთქვათ, ჩაჭრა. ყველა გუნდი გააგრძელებს მონაწილეობას უბრალოდ სხვადასხვა ქულებით. მოცემული პროექტი თავიდან, რა თქმა უნდა, დაგვაინტერესა ჩვენ როგორც სტუდენტებს, იმიტომ რომ როგორც იგით საქართველოს მოქალაქეები ჩვენ უნდა ვიყოთ გაცნობიერებული თუ რა არის მუნიციპალიტეტი, როგორ ფუნქციონირებს და სრულფასოვანი ინფორმაცია უნდა გაგვასწრეს ამის შესახებ. ეს ამ პროექტმა ძია დაგვაინტერესა, ჩართულობა ჩვენი ხრივ ძალიან დიდი იყო, ვიმუშავოთ აქტიურად, გასვლებიც ვიღავით კიდევაც მუნიციპალიტეტში და ინფორმაცია მისაწვდომელი იყო, თქვა 90% სრულია და არ იყო გარკვეული ნაწილი პრობლემა, რა თქმა უნდა შეგვექნა, მაგრამ ეს ამ პრობლემას არ შეგვაფერხა, მაინც მოახერხეთ ჩვენ მიზნის მიღწევა. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.